ما جيش انا ميك ميجا ولبت غشة مكتوب زبت رولز اوف سرفايفل از فول جيم بلايز رود اللي بتنرتد كمان جوبك هلو هاي ما جيش انا ميك بليزرد رود بس كامو ويدن بليزرد كلانش جي نجمة تمام اترا من نورمال ورزيلات يو ارمات ستولار چاگولیت خداش شما بیقان هی بزن ای اخلا بلا باشیم ستاد خودمه چی گم آورم تو ارمات ستا خودش ار خودی دوا بیم موکل سستاوی خچوین خوده بیت پاور ستیشن شی چنگ لنگونگه تو نخوتا برتی اسو زبت چنگ لنگونگ من ریشن نرشم بخواه Hello. Ես մի օր եմ լիզել Ոապշի ակույն դամապ առապանձի ատգիր Կոնիշ է Մեր եմ էր աստնի ջեր եմ Նախ է շարի ին եմ Նախ է առապ շերի առար Արիս պրոս աշեն մեր բողում Ուչ ապխուց առավ իղ է, բրա մողթ է բա Հայ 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 Ահ խո, բիճոմ եմ գոնի տո Ստում լեպ եմ կավուս, ահ, բասարի առ հարից մո Հա պրոբլեմ մա ագացում Մերը շեն ծալկեիլը բարակ է, դա տավատ չեն խլաս Հո ծալկեիլը Սաստով նախի տրա, ռամի չանիկ է բիակ համադամիաս Սաստով է խավում Բիչո, խոր գատա ուտք են տող Ապա, ռիֆլիլ ես կավ չիտ Հանսից գնարի է, մեգոբրիպո, Հանսից գնարի է, մոգետ մեգոբրիպո, հած ուպրոմալի է, ասորմուս դատլա եկսեմ, իտ ուպրոմալի դա իտեպա, շեմ դեկի էպիզոտի, դա հավից, թուկ սուրդ շեմ դեկի, մեգոբրիպո, թուկ սուրդ շեմ դեկի էպիզոտից ռոդել Դա գադա ուղեպ, դա շեմ դեկ վիտեղոց ռոդի էլ էպտաներտա դիկնեմ, ամ տա ունձ արեցիտ ռոդի արիս, ունձ արեցիտ ռոդի արիս կլանի, ռուրսոս ուրայվ ալիս կարտուլի կլանի, դա ռավիցիրա. Արա արգինտ է արգինտ Ասե ուսաստավ Երդիչ ուտ, երդիչ ուտ, երդիչ ուտ, երդիչ ուտ Ասե ուսաստավ ուակերտ էպտ կաստում եմ սխոլմ է, ստրեմ էպց է, շեմ ունգու էրդիտ Ամմ է Վիտամշուտ խոլմ է, գավերթուտ էրդատ Հանդա մագիս տկպա մինամ են գոպրիպա Նու զոգզեք կետ է բա հոպ Հագի Կեիգաց Երթի նոմեր, նոմեր խատպիրով Հավիտ մեկ գոպրիպու, ասավ էլ Հուլ ես ասորվալի ռոմեր կարտոր չանել զիա Հա Հավի Հոպ
ომარო მაგის გარდა არც არა მე მგონი სხვა იქნება ბა არის არის ბატარები არის ჩემს ბატარები არის ხერ გამიყოლე მე მოდი წაგიყოლებ მოდი დაჯი სათხარ რომელი ხარ არ შუმახე ყველა ერთად აა დაჯი თუ ვერ გადამივ ყველა ერთად დაჯი დაჯი ნაცადე ჰოუ არ გადავარდი ფრთხილად. ის არზე შეგის რა? ფრთხილად არ გადავარდი. მარი არ გადავარდი ფრთხილად. ნორმალურად ატარე და არ შეფთავარ. არ გადავარდი. აბა ხეზე არ იყავი. აბა მოიჭიდე იცოდე. ფეხებზე რო გიდია ხელები, კარგად ეხა წესივრად, მომეკიდე, მოიჭიდე. აუ, თუ წაგარდი ეხა თავში ხელი მაკასკას გაგაძრო, მოკიდე. თქო. ფეხები უდევს ხელ, ბიჭო, ხელები უდევს ფეხებზე რა. ყველაფერი მინახია მანამ სკაუსი არაფერი. მარი დავსი რა, მარი. აი დაბა, შანდაქსო ბიჭო. აი ჩო უჯეკი პაპას კალთაში. დაჭი. რაღაც ამოდი. წადი. ჰოუპ ერთი მანქანით ვიაროთ რა. ოო. რატომ არ ხვენ? ბიჭო, გონკაობები მოხოთ რა. ბიჭო, გონკაობები მოხოთ. ეშმაკ, ეშმაკ, მოდი აკუკა. ბიჭო, გონკაობები მოხოთ თქო რა. არა, არა, არა. წამო, წამო, რა არა, ბიჭო, წამო, წამო. მაგარი იდეა. წამო, წამო, გონკაობები. წამო, წამო, ვაფშე ქართულს გავხსნა ვიგონკაო. რე. ბაზარი არა, მოდი. ჰოუ, გეპიცე რა. სერიოზულად მოგეთქვით, მანქანები აგიფეთ კონსტაჩალეშაო. არა და რამე ვითამაშოთ რა. რა იმ ვინც ეგრე იზავს მე ვაფშე ყოველს დავბლოკავ ვაფშე მე არხიდანაც და ყველგან. ო. ო. მაგას ცალკე ვიდეო გავაკეთოთ მე. კონკოვები ბაზარია. ხო, არა არა ფოსტომ. ფოსტომ მამის მინა. ერთი წამ მომის. ჰაიდასე კი გავაკეთოთ რა, ფროლებს. ცოტა სასტავი შევკითხოთ. ამ მოიხოდა. მოხოდა სასტუმროს. ბაზარია, კომენტარებში დაწერეთ აი ამ ყველაფერთან დაკავშირებით თქვენი აზრი. ხო, აგი. იდეები იქნება უკეთესია. ან კოსტუმრი გვაქვს. ბიჭო, რა არის ესეთი? ვაიმე, ბიჭო, მოტო ჩამეორდა წყალში მიშველი. მიშველი დამოიყვანე. არა. არა. ოკეი, ბრო. გეხოთები დაჯი. ვაიმე. ბლიზარდ გადავედი. ჩამოხდი ეშმა. აი ეგრეგინა ხო ბლიზარდ ამაცადა შეგიქნა. იჩინის ხა იჩინის. მოგიგებსები რა. მოდი. აუ თუ გინდა თამაში წესოდი თამაშე ბიჭო რა არის ამ ხელა კაცი ხარ თო. ხული კნოში რა. თამაში. აჰა. შეგარ. ამ ხელა კაცი ხარ ბიჭო რა. ბლიზარდ რა ის კაცია ბიჭო. კაცი ხარ, ხარ. ნუ გადადიხარ ეგრე, სადა მადადი. დაჯექი, და ეგრე დაჯექი. პლიზარ, რა, კი არა, მარი დაჯექი. მარი, შეკაცი. მარი დაჯექი, ვიზე ფიქრობ ხა. პორტრეტი დაოხატე. ვაიმე. იო, ორი ჩაგ. ზონა, ისა, ისა. ჩეკა. არე, ყოფა. ვაი, თუ ბალი, ხალაძე, ადამიანს დავინდობ, დავაი. სად არის დროპი? აა, აგი. აღა დაუფაქია და. მოიცადე, მოიცადე აქ ნილ. ერთი მაი. აი, მე ყველა აქვს. აბა გაი არის ამაზე. ამანა. ხო. ვარ გადაო, ბიჭო. მე დათი არ გაქვს. არა. მე ვიღაცა ხე კოპირაითს ამარტყავს და ძალიან გთხოვთ რა გააჩერეთ ეს მუსიკები. თუი ხო. რომელი ჩახტი? ბიჭო, ერთი ნომერი რომელია? ვინ არის ერთი ნომერი, ბიჭო? რატო ჩახტი ეშმა? კი არა, აი ეს. თავის თავს იძახეს ეს. საკუთარ თავს რატო ეს დაუბრები? გადი გოგო. გადი შე. ქათა. პარეტი ან პოლიმერი თუ აჩემი ჩემია, დაგასაბ. რა ნაკლია? აუ ეს იმენა გადაეშვა. კაი დაჯი კითხოდი მანქანაში დაჯი. უ ეს ვინა ბიჭო? ვააყენეთ ესტო. რა გინდა ბლიზარდ? ადე ადე. ადე.
ადე, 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 პლიზა. ეს მაგრაი. პლიზა, ჩაჩი თქმის მაგარი ვარ, ვიდეოში მიესალმე ხალხს და პლიზარტ. თან გაწევისა თქვა, ჰაიო, ჰელო. არო თქვია მარიმ თქვა. აუ ეს გავიდა. ფიქრებშია, ფიქრებში. სწორედ და კიდე დავდივარ და სკოუპი მიშოვეთ რა. მოდი ნათელში ვაკოფოთ. ხო, გამოიწე. შეიძლება ნათელში. ოთხი, ოთხი ისიც უნდა. მე მინდა მე სკოუპი ამაგ. რა? სკოუპი ამაგ. დაჭი, ხიტა წავედი. მოიცა ისრო დავტოვეთ და იცა არა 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 გააჩერ გა მიდი ეხა გასულია და მოვამე და ელოდე ბიჭო და ზონა პატარა სათი მიტი არის გოგოა გააზროს რაიმე მანქა აჰა რა მოკვდა დავაი გავილი გავილი თარაფერი არ მაქვს მე ეს რა ხოძე იყო აუ მე ერთ უფ ბენდიჯები მაქტონა გინდა არა. გადაყარე ბიჭო, მენეჯერი ძალიან დიდად გილს იკავებს. საბა რა იყო დროპში? არა, საილენსერი იყო, გრინ ედ ლაუნჩერი იყო და კამოფლი. კაი მაგა როგორ გადავხენ? დავა მაგის და გავლუშე. სასტავა ეს ადამიანი არის ჩემს ხელში, აი დაინძრევა თუ რეგრევე დავადებ თავში. უსაჩევედი. ვიტოჩი ვიჭო ერგა ეშმაკ არის მის რატო ხტებით ბიჭო რატო რატო ეხა აი გეთ გზაზე გავდივა ხო ეხლა აი ვიღაცას ბომბა დაიწა ეს თქვენ ბომბა დაგეთ ხო ამ ჩვენს საერთო ტოპები ვარ ხო რა ბომბა უნდა დაგეცეს რა და მაგმები დევს არის ცივითო აქ არ დევს ამად წყვიები აქვს არაიმე SMG წყვიები ოშ ხო წავით აი სა ბანდაჟი გავიკეთო ხო ბრაშვი მე გავლუთეთ უკვე კარგი 4x იყო ბრატ და ჩანთა აი გენი მაქვს ესკობა. ბიჭო აქ იყო, არის სათოთ. სასტა 4x-ი აქ. გვაქვს, გვაქვს. თუ გაქვს მე მოკატი. აგე ისხია. ეშმაკ დამომკრები. I come great. სასტავი, ა. საღოლ ბრიზარდ. დავაი ჰოუპ, აუ მოკლა. დავაი ჰოუპ, მიდი. და გასწრეს. აბა ბიჭო. მოკიდია, ე, კომანდა. მიშველეთ, მიშველეთ აქ. ჰო, რატო არ გადმოდი ხა? რაიქს გინდათ? ანუ 3x. აუ, ნესში არ დავიჭი, რაიქს ფიცი და არ ძღამეში საერთოდ მაგ მაგ. დაი, მოიცადე ზედმეტი ნივთები გადავყარო. თამალალებო, ოპა, კაცია ის. არა, არა. ზემოთ ერთი კაცია. დაი, მიდი გალუთე გასვლა. კაცი ხედა. ხო, ბარი. აუ, პული მიო. აი, აი. აუ 4x-ია. ვარ ხადაო, ჩემგან 75-ს. ჰოუპ. მოდი დაჯექი. დაჯი, დაჯი, დაჯი. მოდი. დავაი გავლუთეთ.
ბოტია თო. ვიღაცა მესრო, აუ ბლიზარდ. თუ რომელი იყო? ბიჭო, ბიჭო, გარანი გრენიდები, აი, სამ ლეველიან დარმორი არ გინდათ? ხო, პარ გინდა არმორი? ბიჭო, რატო არ ლაპარაკობთ? რა, არ ვაქხოთ. ხო, შენ რა გჭირს? აუ, ხო, პას მართლა ვერ გააჩერებ ხოლმე, და ეხლა რა გჭირს? რავი, აბა. ჩუმადა. თანის, აი თან, ყოზე. მოიც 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 მოდივა. ბიჭო, მე ხო პას კოპერაუს კოპერაც დაადებენ, თორე ვილაპარაკებ. ჩვენ ზას მისკები ხართული. მე თუ რამდენი ხანი ვითხოვდი დავედი. წამო, წამო, რა ასლუტო. ახალ ზონაში, ახალ აი დროზე წა. ხო, რა გჭირს, ე? დაწერი მაინც, თუ ვერ ლაპარაკო. ხო, პას არა აქვს მიკროფონი გაჭრილი. დაიცა ცასტა ერთი წუთი. ბექგრაუნდ ხმებია ყველაზე ხარ რა. აჰა, კარგი. აჰ, ეშმა გავქნათ. რა ფიზიკი. გამიყვანეთო. აა, შე. მეთქი ხოლმე ხარ დადიხარ რა. აი დაჯი. წამო, წამო ზონაში შევიწიე თო კარგად ხა. სამი სიგნალი. ანუ ვაფშე ვიმოძრავოთ რა და ბენზინი. ბენზინი. დაი, დაგჭა ვიღაც. იცი შევე ისაკეთე ხო? ბენზინი აღარ მაქვს. არ ჩვენ აღარა გვაქვსო. აი ამაზე იქნება. ბლიზარდ წამო რა. აუ ავტოზე. ბლიზარდ იარა გადაცვალე და უფრო სწრაფად იმ. როცა მე პოლი მიხარ, მაგ შანსი არ ახელი წავაგოთ. ფცა ფცა ბრა. ისლია პროსტა და მაგიტოა ცუდი. ბენზინი გააზრე ხო? შეო ერთი ბენზინი მაქვს. ოპა მანქანაზე დაიჭირე, ნაჩით ბენზინი გააზრე. უეჭველი ძმა? უეჭველი, უეჭველი. გააქვს ბენზინი? ამ ბლიზარდ. არა, სად მაქვს? ან რომ კონდეს არ შევასწავლი. მე მაქვს და მოგაკითხავთ ახლა. მოკალი, მოკალი. ბლიზარდ ისე გაიბაკი, გადაცვალე იარა. ო, მეტკიტები კარია, მეტკიტები სოკო. აჰ, ბიჭო. მოგაკითხავთ ახლა. აუ რა მიტრუბიაკა. აბა ბიჭო, აბა. სას დავხედავთ აი დამაფასეთ რა. ო ბოტებს კლავთ და მაგარი როჟები ვარ. ივენ თავზე გავდივართ ბრატ. რატო ხომ მოკალეთ ის სასტავი ერთი? აუ ის ბაზარი არა. ის ხო ვაფშე სხვა კონტია. ის ვაფშე სხვა თემაა. ამხელს ვიგებთ მეგობრებო. თუ ის სასტავი მოუკალ, შეიძლება შეიძლება გამახსენო. მანქანით რო მანქანაში რო უჯექით. აჰა. აა, ბაზარია. რა ბაზარია რა, ბაზარია რა სასტავი. 150 ლაიქი მოიხოდოს ამ ვიდეოზე, უეჭველი. აი, ძმა, აი. აბა რა უეჭველი. რა მონდომებული. აი, ხო, ხო. დამე დაკა 8 ლაიქსი აქვს. რა თქმა უნდა, 8 ლაიქსი. აა აი სამაკაცა ვერ მოკ. აბა როგორ გინდა თან მოძრაობ, თან სკოუპი ჩასვი. გერდა სკოუპით დაუმიზნე, სკოუპი ჩასვი თქვენც მაგარი ვართ. ხო ბიჭო. ხელი ფეხზე დამ, თუ ხელზე დამადო. აა აუ ბენზინი დაიტრიეთ რა. ტიპი ვიჩესტერს უმიზნებს ბრატ. დაიცა. ეს ვურეთი და ამას რა შეიძლება. საჩახტა ბიჭო. რა შუბა აი. მიდი გალუთეთ რა, ვინმე ბენზინი ადგილი თუ გაქვს ჩანთაში. სადა ბენზინი გამიზრე და ადგი ყველაფერს. ის ბენზინი. არა აქვს არავის? არა რა ბენზინი არა. ცა აქვს ახლა. თუ მესურით ბიჭო. მე არ მიქნია. თუ ყაიყო. ვიპოვე, ვიპოვე.
ვიზარდა მიპოვა. აი, მომაკითხავე ერთად გავლოცოთ ესენი. გავლოცავები ეს. ვიღაც ისმის. შიც მოაძლევ, ბიჭო. მიტოთავდება ეგრე მალე. ვინახა? მე? ხო, შენ აბა მე, შენ ზი. არ ვაჭრე. ისე. ტროპისკენ სასტავ. ეს ის გასალუთია, მოდით აქ. ბიჭო, რა საჭირო? ფერი გვაქვს უკვე ძმაო, მე ყველაფერი მაქვს, აღარ მჭირდება არაფერი. არა, არა, ბენზინს ვეძებ, ბენზინს. აუ, იტაქ ბიზარდას მივაკითხო, ან დაჯიქი და ერთად. მაგა რატომ მეაქ? გადადი, გადადი, რა უთ. რატო აკითხო მაგასო? ბენზინ წინ ბოტები, ადი, ადი ზევით უკან. ახე რა მოკლა. მოკლა რაღა გინდა მოკლა. დაჯიქი ბიზარდ მალე. მოიმზადე ეგრევე ჩახტი. დავაი. ჩახტი. უკან ადი ახლა უკან. ცოდნია ძმაო. მე ვერ ჩაასხა როგორ ეტყვი. ჯიჯი. airdropis-ken 240 ეა ზუსტად რა. აი მანდარიან, აი გვერდზე, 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 მიდი, მიდი. დავა, გაყავით თავი. დავა, მიდი. შემოთე. აი, ო, ვიღაცა მესვის. ვიღაცა მესწრო. დავაგდე, დავაგდე ერთი. მეორეცაა. დანო. აი. ხესთან არის. ხესთანა. ეს ბრატ, რა შვება. გადმო. ვეპარები სასტავ. აუ, მანქანიდან გადმო. ვეპარ გაჩი. არა, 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 კარგადო. ბიჭო, მანქანა სკოუპი არ მოქმედებს და მაგიტო გეუბნო. ვესვი კარგად, კაცო დაწყნარდი. დავაგდე უკვე რამდენი კაცი. შეო გავასუფთავე. ე, კიდე უკა. ვა! კიდე ისვრიან, კიდე მესვის. ერთი ო. ეგეც ხავდა. აი, ხალხო. просто გადახედეთ რა. აა, რამაც ალუნჩი აქვს, იცი? ვაფშე არ მინდა ძმაო, არაფერი ყველა. ძრაღალუთი ბრატ, ყველაფერი გვაქვს და. ბარეტი მინდა, ძმა, ბარეტი. ბარეტი რაღა გინდა უკვე, სამი კაცი და. 4 კაცი და ხოდი ის ხოდი. არა. აუ, ბიჭო, ერთად ვიყოთ რა, მოდით ახლა რატო დამტოვეთ მარტო? ბლიზარდ დასკავარო. ბლიზარდ მოდი. და მე რომ დამტოვეთ? მე რომ გამოგივლი, ბლიზარდ. ვიღაც გაიჭდება. მოდი აქ მანქანით კურგები ურტყათ ამ თარჯობია? ხო, ხო, ება. ოპა, მოკლი, ხაგე. დავაი, დაჭი. ორი კაცი ესთან. ორი კაცი. ეგ ბოტები რო არ არის, მიასნა ახლა სახელიდან ჩანს. დავაი, გადაყავით თავი. აი, აი, რა კომპლეტი იქნება ის გავაზრდოთ. კაცებიდან რამით დაუშვათ? არა, არა, კაცია, კაცია. ერთი რო დარჩებათ, 4 ვიქნები. აუსო ბაკი. ჯიგარი. რატო გადადი ხარ, ბიჭო, ერთი კაცი დარჩა. არ გადახვიდე, არა. ის ხამია. აუ, ბარეტის ხამს გაგხდი, ბიჭო. რო ხტა და რო ჩახტა რა მაგარი კაცია? დავა, ეს წერია შენ. მაგარი ვარ, ხო ვიცი? ძალიან მაგარი ხარ, ბრატ. ჯიჯი. დავი, ამაზონაში შევიდეთ რა. მოდი, ჯერ აკვირდეთ აკეთეთ. და ძალიან მაგარი ეპიზოდიც იხოდება და 150 რა ეგზე ავიდეთ მეგობრებო, უეჭველი 150-ზე. თუ გინდათ რომ კიდე იყოს როდელებთან. უეჭველი, უეჭველი. აკე? ეს ინდაური. GG. GG მეგობრებო, GG და მოკლედ შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. Peace.